სახელითა მამისათა და ძისათა და სულისა წმინდისათა ამინ ჩვენთან არ ღმერთ დღეს ჩვენ აღვასრულებთ ხსენებას წმინდა იოანე მოწყალისა ეს იყო მე-7 საუკუნეში ალექსანდრიის პატრიარქი და ეკლესიამ როდესაც წმინდანად შერაცხა მას უწოდა ასეთი სახელი წმინდა იოანე მოწყალე მართლაც საოცარი მოწყალება ჰქონდა მას ესე იგი არ არსებობდა ადამიანი რომელიც მასთან მივიდოდა და რაღაცა ნუგეშის გარეშე გამოუშვებდა აი ყველას მიმართ რაღაცნაირად გულმოწყალე იყო შეეძლო თუ არ შეეძლო რაც შეეძლო ყველაფერს საკეთებდა ესე იგი ოფილას შემთხვევა რომ აი წიროზე როდესაც მიდიოდა ვიღაც გააჩერებდა რაღაცას ეუბნეოდა ესაუბრებოდა ეუბნევიან პატრიარქს რომ წიროზე გვაგვიანდება წავიდეთ და მისი განწყობა და პასუხი ასეთი იყო რომ მე თუ ახლა ამას არ მოусმინეო ვინც მე რაღაცას თხოვს გაჭირებულია და მოვიდა და მთხოვს განა მე რო ღმერთთან მივალო იქ ტაძარში მივალ წირვაზე ღმერთი მე მომისმენსო აი მაგალითად ერთ-ერთი პატერიკული ამბავი არის ასეთი რომ ერთ-ერთი მონასტრის წინამძღვარი ევედრება ღმერთს რომ უფალო შეიწყალეო ჩემი ბერებიო ის წინამძღვარია და მონასტერში ბერები არიან და მოხდება ისე რომ დღესასწაულია და სხვაგან მიდიან, სხვა მონასტრის დღესასწაულია და ეს წინამძღვარი ჯერ ბერებს გაგზავნის თავის მონასტრის წევრებს და მერე თვითონაც მიდის. და რომ მიდიან გზაში ნახავენ ადამიანი არის ძირს დაგდებული და შველას ითხოვს. მაგრამ ეს ბერები გვერდს აულიან იმ მიზეზით, რომ ჩვენ დღესასწაულზე მივდივართ და გვეჩქარებით. და ბოლოს ეს წინამძღვარი მოდის. და ეს წინამძღვარი იზრუნებს ამ გაჭირებულ ადამიანზე, მოიკიდებს ზურგზე და ეს წინამდვილეში გამოცდა იყო მათთვის. და უფალი ეუბნება ამ წინამძღვარს, რომ აი ხო ხედავ შენ მევედრებიო შენი ბერებისთვისო, მაგრამ ეგენი ისეთები არ არიან, როგორიც შენ ხარ. ანუ მთავარი იქ რა იყო, იმ დღესასწაულზე წასვლა კი არა, იმ გაჭირებულისთვის ნუგეშის აღმოჩენა. ამიტომაც ეს პატრიარქი იოანე არასოდეს არ დატოვებდა ვიღაცა მთხოვნელი მოდიოდა რა დროსაც არ უნდა მოსულიყო. არაფერი არ გადაწონიდა იმ საჭიროებას, რაც იმ წუთში იმ გლახაკს ჭირდებოდა. აი სახარება როგორ გვასწავლის ჩვენ რომ თან ჩვენი მოწყალება არ უნდა იყოს ისეთი რომ აფიშირებული და აბა არიქა ჩვენ ახლა ამ მოწყალებას ვაკეთებთ. ჯობია სულაც არ იცოდეს ვისაც უკეთებ მოწყალებას რომ ზუსტად შენ გაუკეთ. ესეც სახარების ეული სწავლება რომ ფარულად უნდა აკეთებდე მოწყალებას. შენმა მარცხენა არ უნდა იცოდესო შენი მარჯვენა რას აკეთებს. თუ საჭიროა ღმერთი გამოაჩენს, არ გაუჭირდება ღმერთს რომ გამოაჩინოს იქ სადაც საჭიროა ჩვენი მოწყალება, თუ ესეთი არსებობს საერთოდ. და იყო ერთი ესეთი შემთხვევა წმინდა იოანე მოწყალის ცხოვრებიდან, მრავალი შემთხვევა არის, ესე იგი აი ეგეთი მოწყალება არც ერთი ადამიანის ცხოვრებაში მე პირადად არ წამიკითხავს, რომ აი ეგრე ესე იგი გულმხურვალე იყოს ამ მოწყალების სათნოების აღსრულებაში. იყო ესეთი შემთხვევა, რომ ერთმა მდიდარმა ადამიანმა გამოუგზავნა რაღაცა თბილი ჩასაცმელი. და რაღაცა ზოგან არის ასეთი, შეიძლება სხვადასხვა შემთხვევა არის, რომ ვიღაცამ საბანი გამოუგზავნა. ხოდა რომ ჩაიცოდა რაღაცა ერთი დღე გათმა, მერე ფიქრობდა, რომ მეორე ეხლა ესეთი ძვირფასი ის მაცია და ჩემს ძმებს კიდე იგულისხმებოდა იქ სასულიერო პირები, ბერები. არა აქვთ ესეთი შესამოსელი. მე როგორ ვიქნები ღვთის წინაშე რო წავდგები?
ამიტომ აიღო გაატანა ბაზარში რომ გაეყიდათ ეს ძვირფასი შესამოსელი რომ ამითი ენუგეშებინა სხვები და შემთხვევით ხო არაფერი ხდებოდა ბაზარში ისევ ის მდიდარი კაცი წააწდა და ხო იცნო რომ თავისი გაგზავნილია ამ წმინდა კაცისთვის ხელმეორედ იყიდა და ხელმეორედ გაუგზავნა ან ესეც რაღაცნაირად გულმოდგინე იყო რომ უნდა და რაღაცნაირად მას ქონოდა აი რაღაც სიყვარულიდან გამომდინარე ხა ტყუილა ხო არავინ არავის არაფერს არ აძლევს მithumetes დღეს და უნდა და რომ გაეგზავნა რა მის გული ეგრე იყო ანთებული პატრიარქმა ივანემ კვლავ გაატანა ბაზარში გასაყიდად კიდე გაყიდეს მეორეთი მესამეთი მეოთხეთი ბოლოს პატრიარქმა შეუთვალა ამ კაცს რომ აბავ ნახოთ ვინ პირველი დაიღლებავ შენ ყიდვით და გამოგზავნით თუ მე უკან დავრუნებით და გაყიდვით ხოდა რატო აკეთებდა ახლა ნახეთ აი ძალიან კარგად განმარტავს ამ შემთხვევას ოტია იოსელიანის სიტყვები თუ შენს მეზობელსო ჭრაკიც არა აქვს რომ აანთოსო შენ ჭახს ნუ ააბრიალებ თუ არ ქონდა ცხვებს რომ რაღაცით ენუგეშებინათ თავი ეს კაცი თავის დასუფლებას არ აძლევდა რომ აი ესე შემოსილიყო და ეგ არის ზუსტად მოწყალება როდესაც ადამიანს თანა უგზნობ და მას თუ ერთიც არ აქვს შენ შვიდი არ უნდა გქონდეს ადამიანს იგივე არ დაემართა იმ სახარებით რომ მდიდარს რომელიც თავის თავს ანუგეშებდა რომ აი მრავალი შემოსავალი გაქვს მრავალი წლისთვის პატარა ბეღლებს დანგრევას უპირებდა რომ დიდები აეშენებინა იქ შეეგროვებინა არა და ეს პატარა ბეღლების ყოფნიდა იმიტომ რომ იქვე ჩანს რომ უკვე მდიდარი იყო იმ ბეღლების პირობებშიც კი მაგრამ კიდე უფრო მეტი უნდოდა და არ ფიქრობდა იმაზე რომ სხვა შეიძლება ბეღელი კი არა იმ დღის ლუკმაკური არა აქვს და პრობლემა კიდე ის იყო რომ თავის თავს იმით იმედებს თითქოს ის მატერიალური არის ჩვენი სულისთვის საზრდო როგორ ეუბნა ნახეთ სულო მრავალი სანოვაგე გაქვს მრავალი წლისთვის წამესვი და ბედნიერი იყავიო და უფალმა უთხარ რომ უგუნურო ამ ღამეს შენ სულს წაიყვანენ და ეგ რაც მოაგროვებ ის დარჩება მის სულს ნამდვილად არ დარჩებოდა იმიტომ რომ სული ამას ვერაფერში ვერ გამოიყენებს პირიქით სული დაიღუპებოდა იმის გამო რომ აი ესეთი მოხვეჭელობის სცენით იყო შეპყრობილი წმინდა იოანე სინელი ამბობს ვინც სიყვარული მოიხვეჭავ მან ფული განაბნიავ ანუ რო გიყვარს ადამიანი და ხედავ რომ უჭირს ტანის ამოსი არა აქვს თუ ჩასაცმელი არა აქვს ვიღაცას წამალი არა აქვს ახლა ზამთარი მოდის ვიღაცა შუქის თუ გაზის ფულს ვერ გადაიხდის და შენ ეს იცი და შენმა ის შენთვის ბევრს აგროვებ მაშინ აბა რანაირად აქვს ადამიანს სიყვარული და ვისაც სიყვარული აქვს ის მან ფული განაბნიავ და ვინც ამბობსო რომ ორივე მაქვსო ანუ ფულსაც ვიგროვებ ჩემთვის და თან სიყვარულიც მაქვსო ის თავის თავს ატყუებს წმინდა ივანე სინელი ასეთ რამეს ამბობს და მაგრამ როგორ შეიძლება აი თან ამბობდე რომ სიყვარული გაქვს და თან რაღაც კონდეს შენთვის დაგროვილი და თან იცოდე რომ ის გაჭირებული არსებობს აი რა ეს შეუსაბამო რაღაცაა და ამაზე ამბობს სწორედ წმინდა ივანე სინელი და წმინდა ივანე მოწყალის ცხოვრება კი სამაგალითოა თითოეული ქრისტიანისთვის იმიტომ რომ ყველაზე მეტად ადამიანი უფალს მოწყალებით დაემსგავსება ყველაზე მეტად აი რითიც შეიძლება ადამიანმა ვიფიქროს აი რითიც შეიძლება მიუბაძო უფალს და მიემსგავსო მოწყალებაზე დიდი არაფერი არ მიემსგავსება იმიტომ რომ მან სწორედ წყალობა მოიღო ჩვენზე როდესაც ჩვენთვის ჯვარს ეცო და არა მარტო ესე იგი ხორციელი მოწყალების საქმეები არსებობს, არამედ სულიერი მოწყალების საქმეები არსებობს. და ადამიანმა უნდა იფიქროს ამ საქმეთა აღსრულებაზე. იმიტომ რომ ეს არის ადამიანის მოვალეობა ეს. ეს არ არის ის, რომ
ჩვენ ამის გამო ვიღაცისგან ტაშის დაკვრას უნდა მოველოდეთ. ეს ადამიანის ბუნებრივი მოვალეობა, მეტი არაფერი. Და ქრისტიანობა სწორედ იმას ასწავლის ადამიანს, რომ ადამიანი როგორ უნდა დარჩეს ადამიანად. Მეც შეგვეწიო საბად დალოცული და გახარებულები გამყოფოთ ღმერთს.